Tu saqvaril sakmes araketem. Chatvali agar arsebo. Dro movida. Ამწოთას აღარაფერი აინტერესებს. მათ შორის არც მე. კარგად უნდა დაფიქრდე. შენს ოჯახს ჭირდები. გამოწვევას ვიღებ. ვიქტორ დრაგო, ივან დრაგოს შვილმა, რომელმაც აპოლო კრიდი მოკლა, დღეს ორთაბრძოლაში გამოიწვია ადონის კრიდი. ეგ არ ქნა. სხვა გზა არ მაქვს. Мама შენი ზუსტად იგივეს ამბობდა და მერე პირდაპირ ხელებში ჩამაგდა. ახლა მარტო აღარ ვარ. მინდა ისტორია შევცვალო. This here is all about my wife, my kids, the life that I live. I was his, it was right what I did. My ups and downs, my slips, my falls, my trials and tribulations, my heart, my balls. Never gonna the house. Belche. Ахло, у кое-цирис, ту сепцой.